ჯეოკეისის ამერიკის მცოდნეობისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულების დირექტორი ხათუნა ბურკაძე ფიქრობს, რომ წარსული გამოცდილების გათვალისწინებით ქვეყნის უსაფრთხოების რისკების მინიმუმამდე შესამცირებლად საჭიროა აქტიურად გაგრძელდეს თანამშრომლობა საერთაშორისო პარტნიორებთან. ჩვენ გვაზღვევს ჩვენი სწორი უსაფრთხოების პოლიტიკა. და სწორი უსაფრთხოების პოლიტიკა ნიშნავს იმას, რომ გავაძლიეროთ მექანიზმები კონტროლის, გავაძლიეროთ მექანიზმები მონიტორინგის. მონიტორინგი და კონტროლი არ ნიშნავს მხოლოდ სასაზღვრო გამშვე პუნქტზე კონტროლის განხორციელებას. მონიტორინგი ასევე ამ ნაკადების შემოსვლის შემდგომაც უნდა გაგრძელდეს, რათა ნებისმიერი ტიპის პროვოკაციისაგან ავარიდოთ ჩვენი მოსახლეობა და დავიცვათ ჩვენი მოსახლეობის ინტერესები.